მოგესალმებით, მეგობრებო, პოლიტიკურ აგორა დაგიბრუნდათ სამ საათზე ლაივით. ჩემი კიდე ჩემი სტუმარი იქნება იაკო ხვიჩია, რაც ეხება სასაუბრო თემას. ნუ იდეაში ვუსმედი, მაგალითად ახლა ზურაბ ჯაფარიძე იყო უცნობთან სტუმრად, იაკო შეიძლება შენც ნახე. უცნობს ქონდა ერთ ძალიან ჩემი აზრით იშვიათი სიბრძნეების საუბრა. ბევრს მოეწონა, მე ნაკლებად ერთი შეეხო, რომ ჩვენი პოლიტიკა არის ძალიან კონსპირაციულიო. იდეაში კონსპირაციული პოლიტიკა არის ჩვენთანაც და სხვა ქვეყნებში. ეს ხშირად ხდება პრობლემური, ხო, ელიტები მე უფრო კონსპირაციული ხდებიან, შიდა ამბები ბევრი არსებობს და საზოგადოება რაღაც მცირე ინფორმაციაზე ჩვენ ჭორმად მართალს ვაგებ და აქეთ საერთოდ სხვა პოლიტიკა მიმდინარეობს, იქით სხვა. რაღაც ნაწილში გირჩი ხოლმე შენ გაგიხილა რაღაცნაირად ხიდად, რომელიც ვიცი რომ ამ ამბებში შიგნით ჩართულია, პროცესებში მონაწილეობას იღებს ინსტიტუციურად, რაღაცები აგებული ისე გაქვთ, რომ რაღაც თანამშრომლ, რაღაც ოპოზიცია, პოზიცია რაღაც თემებზე ურთიერთობ და იცით რა ხდება ქვეყანაში. და ის ხომ ამ კორონავირუსმაც თხალ ბოლომდე ამას ხელი არ შეუშალა და ვიცით რაღაც პროცესები არსებობს. პირველ რიგში მე მინდა დავიწყო საუბრით ამითი, თუ ჩადგა პოლიტიკა დღეს წესრიგში, დღეს უკვე უკან რაზე საუბრობთ, ანუ შეს პოლიტიკოსები, ექნება თუ არა საფრთხე არჩევნებს ოქტომბერში? აი ეს არის თავი კითხვა ყოველთვის. აი შენ გამაინტერესებს როგორ უყურებ ოქტომბერში, რაზე ჩეთახვდით პოლიტიკოსები არჩევნები ჩაივლის თუ არა ინფორმით? გამარჯობა ცოდნე, მოწვევისთვის მადლობა. კონკრეტში ხეს გადაცემიდან დავიწყებ, მე მომეწონა სხვათაშორის ისეთი განსხვავებული ფორმატი იყო მედია სივრცისთვის, სადაც წინასწარ გაიასნებულია, რომ სალაპარაკოდ მიდიხარ გულწრფელად, ну, надо შეგიძლია რა. ზოგადად ეგეთი ფორმატი კარგია. შეიძლება უკეთ უფრო ხარისხიანად გააკეთოს ვიღაცა მან წამყვანმა დახვეწოს, მაგრამ ზოგადად კარგია. და იდეაში ნაწილსაც შეეხება კონსპირაციული გახდა პოლიტიკა. მე კონსპირაციულობის, ანუ პოლიტიკაში რაღაც კონსპირაციულობის ადგილი, ანუ არასაჯაროობის ადგილი ზოგადად შეიძლება იყოს, ანუ მე ამის წინააღმდეგი არ ვარ. მე პოლიტიკაში ამორალურობის წინააღმდეგი ვარ, ანუ ზოგადად, იმიტომ რომ თუ საჯაროდ ხდება ამორალურობა ნაკლებად, ანუ წამგებიანია რა იდეაში და ამიტომ ამორალურობის რა კონსპირაციული ნაწილი რაც არის, როგორც წესი არის ხოლმე ამორალური, ესე იგულისხმება. თუ ჩვენ ამ ნაწილს აი მაგალითად ამოვაკლებთ და ხა ჩვენ ხო ამერიკის პოლიტიკის შიგნითაც ვიცით, რომ სიტყვაზე ხალხი არასაჯაროდ ურთიერთობენ რაღაცა ფორმით და ნუ სიტყვაზე რა არასაჯარო ურთიერთობები არის. მაგრამ ორივე მონაწილეს პირობითად ესმის, რომ ა შეიძლება ეს გასაჯაროვდეს და მათ ეკნებათ იმის ახსნა, რომ რავი, იმ საკუთარი საქციელის ახსნა ეკნებათ, მოკლედ იტყვი. ანუ უკეთესი იყო რაღაც ისთვის, ჩვენი ბიზნეს მისაღწევად, ქვეყნისთვის, რაღაც ისთვის. ამიტომ ეს ნაწილი არ არის პრობლემა ჩემი აზრით. პრობლემა არის ის ნაწილი, როდესაც იმის გამო, რომ ამორალურად მოიქცე, კონსპირაციულ ურთიერთობებს ამყარებ. აი ეს ნაწილი არის ჩემი აზრით პრობლემა და ამ სამწუხაროდ საქსულიყო ეს ქართულ პოლიტიკაში, სამწუხაროდ. და ამიტომ ვეთანხმები მაგ კრიტიკას ქართული პოლიტიკისას, გირჩი ზოგადად საპირისპიროდ ვცდილობთ რომ მოვიქცეთ იდეაში. თუმცა ორი ჩვენი შეხვედრები რაც იყო სამართლისთან დაკავშირებით, ეს რაღაც ესეც მინიმუმამდე დავიყვანოთ, რომ პირიქით აი ეს იქნება იქ რაღაც ლეიბორისტებში რაღაცას ლაპარაკობენ თემიდან, გადმოსულიყავით რომ ხალხს ქვესაუბრებიან, თან საქმესაც აკეთებენ. შესაძლებელია რომ ერთის რო მოდელი ისეთი იყოს, რომ პოლიტიკოსები ვიწრო რაღაცნაირად 15 კაციანია, თან საჯაროც იყოს ეს ყველაფერი. კი, რა თქმა უნდა, ხო, ანუ ამიტომ ქართული პოლიტიკა არის სამწუხაროდ ერთი რო აი ტრანსპარანტული, ანუ ძირითადი კრიტიკა ჩემი აზრით არის ტრანსპარანტული, იმიტომ რომ რაც გლეჩი ხამ თქვა, რომ რაც ხდება კულისებში ამორალური ნაწილი ტრანსპარანტულად არის წარმოდგენილი პირობითად. ანუ აი ჩვენ ხო არ ვიცით, აი მაგალითად დღეს რო გამოვიდა ბატონი არჩილ თალაკვაძე და რაღაცები ლაპარაკა, ქართულ ოცნებაში რა დისკუსიები იყო, რომ აი ესე თქვა, იმას რა ქვია, არჩილ თალაკვაძეს ამისთვის, ეს ხო არ არის საჯარო? და საჯარო იმიტომ კი არ არის, რომ აქ რამე განსაკუთრებული საკითხი ხილება, არამედ ეს მსჯელობა თვითონ ექნებოდა ამორალური, დარწმუნებული ვარ. მსჯელობა სადაც ახლა ვიტყოდით იმას, რომ ჩვენ არ შევთანხმებულ ვართ რაღაცაზე, როდესაც თელმა ქვეყანა მიცის, რომ ამაზე შეთანხმდით, პლუს რო აი საელჩოებს განცხადება აქვს გაკეთებული, რომ ამაზე შეთანხმებულები ხართ და შენ რო იძახი, რომ აი ტრანსპარანტულად ხო არ ლაპარაკობ, ანუ სიტყვით გამოდიხარ, ამბობ რომ ეს რამე არ მომხდარა, მაგრამ ხო არ დადიხარ, აი შენთან ხო არ მოვა თალაკვაძე და ხო არ გეტყვი, აბა რატო თქვა მაგალითად შენი აზრით ამერიკის საელჩომ კრიტიკა იმაზე, რა ქვია, უხრუაშვილის განა, ან ზოგადად ესეთ რაღაცაზე ხო არ საუბრობენ? მე ეს მგონია პრობლემა, რომ აი იქ რო ჩაუდობრივ კარგ საქმეს აკეთებდნენ და კარგი საქმის მიღების პროცესი, ადამიანები როგორ ეძებენ უკეთეს გამოსავალს, საერთოდ ხარ იქნებოდა პრობლემა.
კი, აგომ და ახლა უშუალოდ დავუბრუნდით კონკრეტულ საკითხს ამ საარჩევნო სისტემასთან მიმართებაში. როგორ მიდის პროცესები, ანუ შიში არსებობს ანუ კონსტიტუციით, ან მაისში უნდა ჩატარდეს ზოგადად ან ოქტომბერში არჩევნები სესიეს, 20-20 საარჩევნები უნდა იყოს ოქტომბერში, საფრთხე ემუქრება თუ არა ამ ნაწილს? მე არ მგონია რომ საფრთხე ემუქრებოდეს, არ ვიცი ახლა, ანუ ზოგადად პროგნოზირება ამ ქვეყანაში შეუძლებელი გახდა პოლიტიკის, ანუ რავი. შეიძლება ეს ქართულოცნებას და ბიძინევანიშვილს ძლიერი მხარე გონია რომ არ არის პროგნოზირებადი რა მოხდება, მაგრამ ჩემი აზრით, რავი, ყველგან კრიტიკა არის არაპროგნოზირებადობა. სასამართლო რო იყოს, მაგალითად, არო არის არაპროგნოზირებადი, რო არის რა სიზამს, კარგია თუ ცუდი? ანუ პროგნოზირებადობა ზოგადად კარგია და ქართულოცნებას ეგ არ აქვს. თუმცა პოლიტიკურ პროცესს სხვა პრობლემა აქვს. ის კი არ არჩევნები იქნება თუ არა ოქტომბერში. ანუ ჩათვალე რომ ამ წუთას მაინც პრეზუმცია არსებობს, რომ არჩევნები იქნება ოქტომბერში. მაგრამ პოლიტიკური პროცესი არ არის ქვეყანაში ჯერ კიდე ჩართული კორონობის გამო. ალბათ ახლა ოპოზიციას უკვე უნდა რომ ეს პოლიტიკური პროცესი ჩაირთოს რაღაცნაირად, მაგრამ ჯერჯერობით მაინც რჩება კორონა ნარატივში ერთი და მეორე უფრო რთულია პოლიტიკური პროცესის ჩართვა. ანუ როდესაც აი რავი, ოპოზიცია ხო ხელისუფლებას მხარი დაუჭირა, ანუ რავი, კარანტინში დობა გამოუცხადა. ახლა პოლიტიკური პროცესი უნდა დაიწყოს ისეთ საწყის პოზიციაზე, როდესაც ოპოზიციას დობა გამოცხადებული და ხელისუფლებას პოლიტპატიმრები ყავს. ამასაც კი არ უშვებს პირობითად ამ დობის სანაცვლოდ. ამიტომ ზოგადად გართულებულია ნებისმიერ პროცესზე და მათ შორის ოპოზიციის შიგნითაც არ იქნება მარტივი პოლიტიკური პროცესის დაწყება ისევ ამ პოზიციიდან. ეს არის რაც ამ წუთას პოლიტიკას ჩემი აზრით პრობლემები აქვს. მაგრამ მაინც მგონია რომ იწყება, ანუ რაღაცნა გამოსვლა იწყება, მაგალითად აი შერაც გაინტერესებდა იყო რომ საუბრობდით საარჩევნო კანონმდებლობაში ცვლილებაზე, იმ შეხვედრებზე სულ ესე იყო ზოგადად განსხვავებით მაგალითად ტელევიზორში ხალხი ვას ლაპარაკობდა, იქ ჩვეულებრივად ნორმალური ხალხივით ლაპარაკობენ, ანუ არაფერი ისეთი არ არის განსაკუთრებული. მაგრამ იქ არ არის საუბარი, აი რა ხაზგასმით არ არის საუბარი ამ პოლიტიკურ დანარჩენ პოლიტიკურ პროცესებზე, სიტყვაზე, რა პოლიტპატიმრებზე ან რაღაცაზე. იმიტომ რომ იქ რაღაცა სხვა პროცესი მიმდინარეობს. საარჩევნო კანონმდებლობის რაც ჩემთვის პრობლემაა, იქიდან გამომდინარე რომ მოწყვეტილი არ არის საარჩევნო კანონმდებლობა. რაღაცნაირად ასეთი თავის მოტყუების მსგავსი ამბავი არის რა. ამ პროცესში რომ ლაპარაკობ საარჩევნო კანონში შევიდეს უნდა, მაგრამ აქეთ დანარჩენი შეთანხმებებზე სრულდება არ სრულდება არ საუბრობთ. და არის რაღაც საკითხები, რომელიც ჩემი აზრით ამ წუთას ადამიანების ყურადღების მიღმა გადის და ცუდია ქვეყნისთვის. და ამაზე ვინ შეთანხმდება, ამასაც გავარკვევთ. ანუ მე მაქვს ეჭვი, არა ვარ ანუ დარწმუნებული, მაგრამ მაქვს ეჭვი, რომ ამაზე ოპოზიციური კონსენსუსიც აქვს ხელისუფლებას მავნებლობაზე, როგორც ლოკდაუნი იყო მავნებლობა, ისეთ მავნებლობაზე მეორეზე ოღონდ ისეთ პოლიტიკური მავნებლობა და ის რიგით ადამიანებზე შეიძლება ისეთი ზემოქმედება ვერ მოახდინოს, მაგრამ ეს არის ქალთა კვოტირების საკითხი. ანუ კვოტირების საკითხი, სადაც აქაც ხელისუფლება თვითონ არ არის მარტო, მას აქვს მხარდაჭერა არასამთავრობო ორგანიზაციებისას და საერთოდ შეიძლება რომელიმე საერთაშორისო ორგანიზატორიც კი იყოს რეკომენდატორი, არ არის გამორიცხული, რომ მაგალითად ამ საპარლამენტო არჩევნებზე 2020 წლის საპარლამენტო სიაში ყოველ მეოთხე იყოს განსხვავებული სქესის, ხოლო 2021 წლის იმაზე ყველა მესამე. რაც ჩემი აზრით, ანუ იდეაში გასაგებია, რომ ყველასთვის გასაგებია იქ მონაწილეებისთვის, რომ ეს ქალთა კვოტირებას ეხება, სადაც ამობენ, რომ ყველა პარტიას დაევალოს 4-დან 1 ქალის წარმოადგენა პარლამენტში. იაგო, ისი ინტერესი შეიძლება იყოს, რომ ეს თემა იყოს გასული? არა, ამ წუთას ეს არის NGO სექტორი, ეგრეთ წოდებული. კი, NGO სექტორი იმ დღეს, ანუ ამ შეხვედრებზე მე რა შეტაბეჭდილად ვრჩება, NGO სექტორი არის სრულად თანახმა, ანუ შეიძლება იყოს გამონაკლისები, რომ უბრალოდ იქ არ გამიგონია ხმა და ეს ტოვებს განცდას, რომ ყველა ერთ აზრზეა, ხო? ოპოზიციური პარტიებიდან არის სუსტი კრიტიკა, ძალიან სუსტი კრიტიკა, ანუ გძნობ, რომ ის რა ქვია, შეიძლება დაუჭირონ, შეიძლება არ დაუჭირონ, მაგრამ არ იბრძვიან, არაფერს არ აკეთებენ ამის საწინააღმდეგოდ. მაგალითად, ევროპული საქართველო ამბობდა, რომ ჩვენს პარტიაშიო ზოგი უჭერს ხარს და ზოგი არ უჭერსო და ამიტომ როგორ გავიგო სიტყვაზე ხარს დაუჭერენ თუ არა პარლამენტში, მაგრამ პოზიცია ესეთი აქვს, რაც განცდას მიჩენს და კობახიძეს რო ვკითხე ამ შეხვედრაზე, რომ ეს მართლა მიიღებთ მეთქი, კი ეგო გადაწყვეტილია, ანუ ეგეთი განცდა დამიტოვა. და მგონია რომ ქალების შეურაცხყოფა, ჩვეულებრივად ანუ ქალებს აყენებენ ჩემი აზრით შეურაცხყოფას, იმიტომ რომ მე მართლა ვერ წარმომიდგენია
ანუ მაგალითად რო ვიცი რომ კვოტით არის გასული ჩემი მოწინააღმდეგე პარლამენტში, ანუ იმის გამო მოხვდა რომ ქალია და არა იმის გამო რომ სიტყვაზე ობიექტურად იმსახურებდა, აინტერესებდა პოლიტიკა და იმსახურებდა პარლამენტში ყოფნას, ისე როგორც მე თუ მოხვდები და ვიმსახურებ პირობითად. მგონია რომ რავი იცი რა არის, რომ შეიძლება ადამიანები ინდივიდუალურად გავიცნო და მიხვდე რომ ის პოლიტიკოსია და მას როგორც პოლიტიკოს დავალაპარაკო, მაგრამ საწყისი განცდა ხო მიჩნდება რომ პოლიტიკოსი არა, ქალს ველაპარაკები, ქალობის ნიშნით შერჩეულს ველაპარაკები პარლამენტში. და ანუ ამის ახსნას ვცდილობდი, რაზეც ვახუშტი მენაბდებ თქვა რომ ისო რა ქვია როგორ თქვა, ქალებსო იყენებენო პოლიტიკური პარტიები წინა საარჩევნოთო და მეორე სიაში არ სვამენო. ანუ ფაქტობრივად ფორმით იყენებენო. ამ ფაქტობრივად ქალთა ტრაფიკინგს ხონია ადგილი ქართულ პოლიტიკურ სივრცეში ვახუშტი მენაბდის აზრით. და ვიკითხე რომ რომელი პარტია შვება ამას, რომელი კონკრეტული მაგალითი ვიცით ასეთი და ვინ არის ის კონკრეტული ქალი, რომელიც პოლიტიკაში უნდა ყოფილიყო და იმის გამო რომ თანაპარტიელმა კაცებმა დაჩაგრეს, ვერ მოხვდა. და თან ვთქვი რომ ხელის არ ჩამოვართმევით, ქენ ამ ხალხს პარფხომ დავდივარ სიტყვაზე ლეიბორისტების ოფისში. იქ რომ ვიცი რომ ეგეთი ხალხი ზის, რომელიც ქალებს ჩაგრავენ, ამუშავებენ წინა საარჩევნოდ და მერე სიაში არ სვამენ, შეგნებულად იმიტომ რომ ქალია. ესეთ ხალხთან ხო არ მინდა ურთიერთობა, მინდა რომ თქვა რომ აი ამ კაცს არ მივესალმო რაღაცა, თხოვე რომ დამისახელეთ. აი აგო როგორი საკვანძო საკითხია, ეგეთი ხალი რომ აი უშუალოდ პერსონას ვერ ხედავთ თვით მაგას აპროტესტებს. როგორ წავს იმ პოლიტიკოსის რომ ის თუ მეოთხე კოტით თუ რაღაც დახმარებით პარლამენტში შევა დაიცავს ჩემს უფლებებს. თქვათ რა, აი მე იმ ტიპის უმცირესობს, ხო, ვისაც ქვეყანაში ჭირდება კარგი პარლამენტარი, რომელიც იმერც კაფს ისე გამოიყენებს, რა ვიცი, მართლა ამ პარლამენტში რამე გააკეთოთ, რამე მიაღწიო ამ დინებებში, სახე უნდა გაიძრო, ხო? ანუ კარგი ორატორი უნდა იყოს, ნიჭიერი, ენერგიული. ანუ არა შენ თავზე თუ ესე ზეწოლას გზნობრო, თუ მე პარტიაში ისე საქმეს გაკეთებინდნენ, რომ არ გინდა და არ გაჩენენ და ასე და ასე შემდგომ და ეს ისეთი პრობლემაა, საკანონმდებლო ცვლილება ჭირდება. რა ტიპის პოლიტიკოსი ხარ, რომ ეს შენ ქალიდან ეს ინიციატივა არ წამოვიდა, შენ ვერ დამანახე ამ ტიპის პრობლემა და შენმა პარლამენტში არ ყოფნა მარ შემაწუხა. მე როგორც ამ მორჩეველმა ხო უნდა ვიგრძნო, რომ აი ეს კონკრეტული ადამიანი მინდა იყოს პარლამენტში და ვერ ხვდება, რაღაცა ხელს უშლის. ანუ მინიმუმ როგორც ფინდო მაქონდა პოლიტიკურ ამბავში ამ 1000 გადაცემა ყველანაირი ტიპის ადამიანი არტიკულირებას ახდენს სხვადასხვა პრობლემის, როგორ ვერცეთმა ქალმა ვერ დადო კონკრეტული кейსი, არის საუბარი საკუთარ თავზე და საკუთარი პოლიტიკური, რა ვიცი, თუ არსებობს რაღაც ინტერესი, ზედმა ისიც როგორ ვერ დააშენა, ამითაც თუ ვერ ივაჭრა საკუთარი кейსი და ესეც თუ ვერ შეძლო, საერთოდ რა ზე საუბრობენ? ანუ ამ პროცესებში ქალები არიან საერთოდ ჩართული შიგნით? კი, ქალები არიან. ეს ხვება რა, კი ესენია შეიძლება. ანუ არავის იქ არ დაუდასტურებიან, რომ თან კითხვა დავსვი მე საჯაროდაც, რომ მითხარით კაცო ბოლო-ბოლო სიტყვებზე, აქ ხო ხალხი ვართ, სიტყვებზე ხომ და ვაგოთ პასუხი? ანუ ისე რატო ზის შენთან კაცი, რომელიც თავის სიტყვას პასუხს არ აგებს თავის სიტყვაზე? ანუ რა თმინდა ეგეთი კაცი დისკუსიაში? ზოგადად და ამ მithumetes ამას საჯაროდ ვლაპარაკობ. ანუ დღეს კი არ ვამბობ, საჯაროდ არ ყველა არა სამთავრობოსთვის, მაგ ნათქვამი რომ მაინტერესებს, აი რატო აი სიტყვაზე, რა ვიცი, ქალ პოლიტიკოსებს რატო ჩაგრავთ? ეს ხო ქალთა უფლებების ფეხვეშ გათელვა არის მართლა, რომ მათ უფლებას არ უტოვებ პარლამენტში შევიდეს როგორც პოლიტიკოსი. ეგრევე თავიდან დამღას ასვამ, რომ იმიტომ მას არის პარლამენტში შესული, რომ ქალია. ანუ აი ეს ხო ძალიან ისეთი არის უსამა, მე როგორ უნდა ავარჩიო მართლა ახლა სერიოზულად გირჩის რეიტინგში თუ თავისთან, ნუ გირჩის წევრებმა თუ გადაწყვიტეს რომ ხალი გავა რომელიღაცა ადგილზე, რომელიც ამ რეგულირებას ავტომატურად არ ანუ გამოუყენებაც გახდის ჩვენთვის, ცხადი ამას მივესალმებ და არაფერი პრობლემა არ არის, მაგრამ გირჩის ხარდამჭერებმა ვინც ვისაც ჯედები აქვს და ვინც მე უნდა დამეჭიროს ხარ რომ პარლამენტში მოხვდე, ანუ სიას ხო ჩვენთან ადგენენ ადამიანები, რომლებსაც ჯედები აქვთ. ანუ კონკრეტულად მე არ ვიცნობ ადამიანებს, ბევრი საერთოდ ჩემი მოწინააღმდეგეა და მაკრიტიკებენ. ანუ ასეთ ხალხის მისაღები გადაწყვეტილება. ამ ხალხს როგორ უნდა ვუთხრა, რომ სიაში ვიღაცა ჩასვით ქალი? თუ არ ჩასვეს, მე ხო რაღაცა უნდა ვთქვა, რომ კანონმდებლობას უნდა აუარო გვერდი და შემთხვევითი წესით ავარჩიო ქალი, რომელიც იქ იტყვის, რომ ანუ იქ იბრძოლებს ამ კანონის წინააღმდეგ. აი ეს მოთხოვნა მექნება ალბათ, თუ რამე მოთხოვნა მექნება, მაგრამ ზოგადად შემთხვევითი წესით უნდა ავარჩიო, ლოტოტრონით უნდა ავარჩიო პირობითად, ან რაღაცით, მსგავსით, ხო? ისე როგორ აი მექანიზმიც არ მაქვს ერთი და არც მგონია სწორი, რომ თავრობის ეგ მოთხოვნა შეარჩულოს გიჩისნაირმა პარტია. ზოგადად პარტიებმა შეარჩულონ ქალი შეიყვანონ პარლამენტში იმის გამო, რომ ქალია.
Poiago, tan ai ramden politikos tan khoger konia, nu saubrebi zogda partiebs vakurdebit. Ideashi ekha, bunebrevatats ekha choens qoveltvis konda khmaqso shen tsxira diqavi khome da interesebdi ro, kargi iknebot tu matchoris khali spikerits ikneba partiashi. Და აქ გვინდოდა და სულ ვსაუბრობთ კითხვას რომ რატო ხდება რომ შეიძლება ჩვენ ვართ სპეციფიკური ტიპის პარტია თუ ისეთი ტიპის აქტივობებს ვაკეთებთ რასაც რაღაცა ისეთი ტიპის თვისებები ჭირდება ან მამაკაცები უფრო ინტერესებიან ან იდეოლოგიის გამო ბევრი შეიძლება მე რამე ვისაუბროთ მაგრამ გირჩინა მაგალითად სულ იყო ხოლმე რაღაცნაირი სურვილი შეიძლება ხათრად რაციონალური სურვილი არ უნდა დაარქოს მაგრამ ხერ შინაგანად რაღაცა ყოველას რაღაცა ქონდა გასცდა რომ კარგი იქნება რაღაცა სამ თამარ ლიდერთან ერთად ნუ ყოველ შემთხვევაში ვინც მედიაში ხო აქტიურად ჩახართ რაღაც საკმეს აკეთებს ეგ მსგავსი ტიპის გავლენის რაღაც ხალი პოლიტიკოსიც თუ გვეყოლებოდა და რატომაც არა პირიქით ხო გვინდოდა კიდევაც ხონდა მაგრამ ნუ ბუნებრივად არ ხდება სამწუხაროდ ასე მგონია რომ სხვა პარტიებშიც არ მგონია რომ ხა დიდადის ქონდათ აი ესეთი პატრიარქალური მიდგომები ქონდეთ რომ პარტიაში იმიტომ რომ რაღაცნაირად ამორჩალებთ ან მაინც შეიძლება მოუნდეთო ქალი წყავდეს. ან ბუნებრივი სტიმულები არსებობს. ისო ქალები პოლიტიკაში არ ერევიან. ეს არ ხასა კვლევისაგანი რა შეიძლება იმას იწოდეს 1000 რამე შეიძლება საქართველოს. როგორ შეიძლება ამის ხელოვნურად მოგვარდა მართლა რა ანუ რა არგუმენტს გეუბნებიან აი დღეს უშოლო. აი როგორ უნდა ვქნათ? აი პრაქტიკულად რო გადავდგას ნაბიჯა ფილოსოფიას თავი გაბა. აი მართო თემა ეგ არის რომ ანუ მან და არის სულ რამდენიმე არგუმენტი ზოგადად მარტო აქ კი არა სამყაროში სხვადასხვა ადგილას ფემინისტები ამას აწვევიან რომ ქალები ვინაიდან იჩაგრებიან საზოგადოებაში ჩვენ ვართ მასკულინური საზოგადოება მათ არ ეძლევათ სათანადო საშუალება პარლამენტში მოხვდნენ იმიტომ რომ მასკულინური ასეთი საზოგადოება ვართ რა ანუ აი ქალებს ჩაგრავდით ისტორიულად და აი თელი ეს სიმფონია რაც არის როგორ გითხრა ანუ არასოდეს არ კონკრეტდება აი როდესაც მიხვალ საქმე საქმეზე რომ მიდგება რას ოკეი ვარ როგორც ვარ ისეთი საზოგადოება ვარ რა ზოგადად ამ საზოგადოებაში რომელი კონკრეტული შემთხვევა იყო ისეთი როდესაც აი რასაც მე ვამბობდი რომ ვიღაცა ქალობის გამო დაიჩაგრა და ამიტომ ვერ მოხვდა პარლამენტში ხო ამაზე ვკამათობთ ანუ ვამბობთ რომ იქ ძალით უნდა მოვახვედროთ რომ ვერ დაიჩაგრონ მაგრამ ეხო მაგას არ ნიშნავს ანუ თუ მე ჩაგვრის უნარი მაქვს ქალის იქ ხო პარლამენტში კვოტით შევიყვან ქალს რომელიც რავი დაჩაგრული იქნება პარლამენტში იქნება მაგრამ დაჩაგრული იქნება იმას გააკეთებს რასაც მე ვეტყვი ხო ანუ თუ ამაზე ვარ თუ ამისგან ვიცავ ეს თუ მგონია გადაწყვეტილი პარლამენტში რა ახლა რავი ის დამოუკიდებელი იქნება ის ქალი რომელიც გარეთ არის დამოუკიდებელი ეს ხო აბსურდი არის ჩემი აზრით მაგრამ მან კონტრარგუმენტი სხვა რამეა სინამდვილეში რომ არსებობს პროფესიები რომელიც ვიცით რომ ადამიანებს სქესის მიხედვით განსხვავებულად აინტერესებთ. აი, არის პროფესიები, რომლებიც უფრო მეტად კაცებს აინტერესებთ. არის პროფესიები, რომლებიც უფრო მეტად ქალებს აინტერესებთ. აი, ჯარისკაცობა ქალებს და კაცებს ხო თანაბრად არ აინტერესებთ. ქალი ძალიან მაგარი ჯარისკაცები ხო არსებობენ. ეს ხო არ ნიშნავს, რომ ვისაც აინტერესებს, ის ქალი იქნება ძალიან მაგარი ჯარისკაცი. ვისაც აინტერესებს, უბრალოდ ქალებს ნაკლებად აინტერესებს. ამის ახსნაც არსებობს, ანუ მათ შორის სამედიცინო, მაგრამ ხა მაგის დეტალებში რატო ჩავალ? ხო გასაგები არის, რომ განსხვავდებით ქალები და კაცები ერთმანეთისგან, ანუ ის უფლებრივად კი არ განსხვავდებით ერთმანეთისგან. სხვადასხვანაირად თანასწორობ ერთნაირობას არ ნიშნავს ერთნაირობას, ხო, ხადე, ანუ ახლა ეგრე კაცებიც ხო ერთმანეთისგან განსხვავდება. ეგ ხო ძალიან ბუნებრივი ამბავია, მაგრამ ვინაიდან ამ ადამიანებს აი ამ დისკუსიაში შესვლა არ უნდათ ეს ნაწილი რომ ქალებს უბრალოდ რაღაცა ნაკლებად აინტერესებთ და კაცებს რაღაცა რაღაცაში მეტად აინტერესებთ ეს გამოდის საერთოდ ამ დისკურსიდან ან ამ რეგულირების მიხედვით იქაც ვამბობდი მაგალითად უნდა შემოვიღოთ კანონი სადაც ჯარისკაცები ნახევარი ქალები იქნებიან და ნახევარი კაცები ან რა ვიცი მეოთხედი აუცილებლად ქალი უნდა იყოს ხო ხტები ანუ რომელიც აბსურდია კაცო რამდენიც იქნება შეიძლება ყველა ქალი იყოს ქალ ანუ საქართველოსში მოხდეს ისე რომ რაღაცის გამო ქალებს დააინტერესოთ უფრო მეტად პოლიტიკა ვიდრე სხვაგან არ ვიცი ის გამო რაღაცა შეიძლება აი ლიდერი გენიოსი დაიბადოს ქალებში რომელიც რა ამ მიმართულებით წავა და ეცდება რომ რაღაცა ბევრი ქალი ყავდეს პარლამენტ არ ვიცი ხო სიტყვაზე რაღაცა მოხდეს ეს ხო ბუნებრივად უნდა მოხდეს და არა ის რომ კანონი დავადგინოთ ვინ რამდენი იყოს. იმდენ უნდა იყოს ყველა რამდენსაც აინტერესებს და ჩვენ თუ გვექნება თანასწორი საარჩევნო გარემო წესით რის გამოც უნდა ვიკრიბებოდეთ იქ პროპორციული არჩევნების განსახილველად ის თანაბარია და ყველა დაინტერესებულისთვის ის იქნება ქალთა სქესის წარმომადგენელი თუ კაცის. აი ეს არის სულ მარტივი ფილოსოფია მართლა.
და იმ ამის გაგება არავის არ უნდა, რაღაცა პოლიტკორექტულობის მოტივით რომ განსხვავებულს თუ რამე სიტყვი, ეგრევე რაღაცა ქოქოლას დაგატეხავენ თავს რომ შენ ებძვი ქალთა სქეს, აი ეგრე ხო არის რაღაცა რომ ამას ერთხო დამაბრალეს შენთანაც ვიყავი გადაცემაში რომ ძაღლებს ებძვიან, რაღაცა ეგ და მოგაკერებენ ამ რაღაცას და ანუ დაგაბრალებენ რომ აი გირჩის პარტიაში არ არიან ქალები, ეს იმას ნიშნავს რომ ისინი ქალებს ებძვიან. აი ხო ხდები და სია ხო საჯარო გვაქვს ჩვენ. ანუ როგორც მე შემიძლია მივიღო და შენ აკეთებ რაღაცებს რომ მიიღო ჩვენი მხარდამჭერების, ჩვენი შემომწირველების მხარდაჭერა კონკრეტულად, ასე ხო ქალებიც იქცევიან და ხო შეუძლიათ რომ მოიქცნენ, არა. ხო ხვდებით რომ უფრო ნაკლებია რაოდენობით სიაში ქალები. ანუ ნაკლებად აინტერესებს თორე რავი ვინმე რაღაცა რეჯექტი მივეცით იმის გამო რომ ქალი იყო. კი, აგო, მათ შორის ხა იმაშიც ეჭვმეპარება მართლა ისეთ კანდიდატი იყოს და ხალხმა ქალობის გამო ხმა არ მიცეს ჩე პირიქით. ყველაზე სულელი ადამიანი პრეზიდენტად ავირჩიეთ და არა თუ ხელი არ შეუშლია იმას რომ ქალი იყო, რა პირიქით შეიძლება ერთადერთი შეიძლება რითაც რაღაცას აგუბი ხომ ერო, აი ქალი ყვას პრეზიდენტად. ან ეგ პრობლემა არ ქონია, 1000 რა მქონდა იმ ქალს კიდე პრობლემა არ. მაგრამ ერთადერთი ნიშნით დარჩა რომ ქალად ყავს პრეზიდენტი. ან 1000 მინუსი ქონდა, უამრავი საშუალება თუ არგუმენტი, რატომაც არ უნდა აგვერჩია. ქალ და ქალი იყო მ ავირჩიეთ. ანუ ეს ქალობა არ არის პრობლემა პირიქით როგორც ჩანს. როცა ვირჩევთ, საიდან მოიტანეს პრობლემა არ ვიცით. მან მეორე საკითხი კიდე ამ პოლიტიკურ პროცესში, ანუ ეს ერთი საკითხი რომელიც მე მაწუხებს, იდეაში და ანუ საბროჯამში გეტყვი, რაში გამოიხატება ჩემი შეწუხება, გამოვარო პირველად ჩვენთან ვიტყვი ამ ეთერში არც არ მეთქობს. ერთადერთი საკითხი იყო, კი ერთ-ერთი საკითხი იყო, რომელიც მე რის გამოც მე იქ მოძრაობდი ზოგადად, ანუ ისე არაფერი საქმე არ მქონდა. მართლა არაფერი საქმე არ შეიძლებოდა მე მქონოდა და ყველაფერი განსაზღვრული იყო ჩემს გარეშეც. ეს იყო ასაკის საკითხი, ანუ აი შენ რო გელაპარაკებოდი კახეთიდან. ამისთვის მართლა ყველა პოლიტიკურ პარტიას იქ საცითაოდ ველაპარაკე, ანუ თემა ისეთი იყო, რომ წინააღმდეგი არავინ არ იყო, ანუ მეუბნებოდი რომ აი რასერჩით მართლა აი რაპონჩი ცოტნე რატო არ უნდა იღებდეს მონაწილეობას არჩევნებში პირობითად. ან რატო არ უნდა კონდეს ადამიანს, რა ვიცი, 16 წლის ადამიანს რატო არ უნდა კონდეს უფლება მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა და ხმა მიცეს ვიღაცას. თუ ამის უფლებას ვაძლევთ სიტყვაზე ნებისმიერი ასაკის ადამიანს მათი IQ-ს გადაუმოწმებლად. ანუ ჩვენ ხო ის გვაინტერესებს რომ ბავშვებმა არ მიიღონ არასწორი გადაწყვეტილება და არ დავიქცეთ. ხო ეს არის ამის არგუმენტი. ანუ მაშინ ხო ყავს საზოგადოებაში ხალხი, რომელსაც აი საერთოდ არაფერზე ჭკუა არ მოიკითხება, როგორც წესი და ან ბევრად უფრო ნაკლებად მოიკითხება ვიდრე 16 წლის ბავშვს. ანუ მაგით ხო არ განისაზღვრება ადამიანს რამდენად ხარისხიანი გადაწყვეტილების მიღება შეუძლია. მაგრამ თუ ადამიანს ცნობიერება აქვს და 16 წლის ადამიანს ვაძლევთ, რა ვიცი, ოჯახის შექმნის უფლებას, რა ვიცი, ავტომატით ვალდებულება აქვს ჯარში წავიყვანოთ. ხო ხვდებით, ანუ ამას რო ვაძლევთ ამ ადამიანს ქვეყნის ბედის გადაწყვეტის უფლებას, რატო არ ვაძლევთ? ეს იყო საკითხები, რომელიც მე იქ მაინტერესებდა. ეს შემეტენ, ანუ ეს პროსტა მოვისმინე და ამიტომ მომიწია პასუხის გაცემა, თორე დანარჩენი საკითხები, ბილიონი საკითხია ისეთი, რომელსაც მე და მეტწილად არ ვეთანხმები, ან ფიზიკურად გონია რომ არც ეგ რეგულირება არ არის საჭირო, რაზეც მსჯელობა მიდის რაღაცა, მაგრამ მაგაში დისკუსიას უბრალოდ შეყოლას აზრი არა აქვს, ფიზიკურად აზრი არ აქვს, ვინაიდან ეს მაინც უკავშირდებოდა საკონსტიტუციო ცვლილებებს, ამას აგვარებდა. ეს რომ ამაზე მივიღეთ უარი. ანუ თან ესეთი გასაგები ვარი რომ მიხვდები რომ კარჩე ესენი ამის გადამწყვეტი არ არის. ანუ არ უნდა ამისთვის არ არიან შეკრებილები. შენ ხო გითხარი რომ ამისთვის არ არიან შეკრებილები, სხვა რაღაცისთვის არიან საერთოდ. თან შენ როცა გითხარ ეს იყო მეორე შეხვედრა ნოემბრის დასაწყისში და ერთკვირაში გადაგვაგდეს. ანუ იქ რაღაცა იქ საერთოდ სხვა ხასიათზე იყვნენ. როგორც ჩანს ეს ისინჯებოდა გადაგდების ამბავი. და საერთოდ რომ ახალ თემას რო ეუბნებოდი რომ ახალ ეს სიათ ასაკი დავწიოთ, რაღაცა დავწიოთ, აი გიყურებდნენ როგორც არანორმალს. სხვა თამაში, სხვა სპორტიდან. ხო, არა, სულ არაადეკვატურს რო გიყურებენ, იმიტომ რომ სხვა რაღაცაში ვართ ახლა მოსულები, ეს რას საკის დაწევა, აი ეგეთი პონტი იყო. ეს მეორე რო დაემთხვა, მივხვდი რომ უბრალოდ მართლა ტყუილა ვარ. ანუ მასეთ პროცესში ვარ შირმად გამოყენებული. რავი, აი არაფერი ისეთი არ ხდება მე რაც მინდა და პლუს იმაში რა ქვია ქალთა კვოტირებისა, ქალები მე ესე ვუყურებ მართლა გულწრფელად, გონია რომ ეგ არის ქალთა უფლებების შელახვა და შეურაცხყოფა. აი ამ პროცესში, ქალთა უფლებების შელახვის და შეურაცხყოფის პროცესში შენ მონაწილეობ. კი, გასაგებია რომ იქ Zoom შეხვედრაზე აფიქსირებ განსხვავებულ აზრს, მაგრამ აი ანუ ხო დაიწერება სადღაც ისტორია, ვინ მონაწილეობდა ამაში? შენც მონაწილეობდი ამაში. ამიტომ გადავწყვიტე რომ აღარ მივიღო მონაწილეობა. ანუ ფიზიკურად არ მივიღო, იმიტომ რომ აზრს ვერ ხედავ. ანუ განა რამეში წინააღმდეგი ვარ მონაწილეობ, შენ ხო იცი რომ ლაპარაკი წინააღმდეგი არა ვარ. უბრალოდ იქ ლაპარაკი არ არის. ანუ იქ არის რაღაცა სხვა რამე,
ანუ ერთი არის ის, რომ პირობითად რაღაცა რამდენი ფული გადაუხადონ პოლიტიკურ პარტიებს, ერთი თემა ეს ხაზი არის. ერთი რაღაცა ამ ფულის გადახდაში შევიყვან იმასაც, რა ქვია, საეთერო, უფასო საეთერო დროებს, იმიტომ რომ ფულს უკავშირდება და მეორე არის კონკრეტული მავნებლობები, რომელიც ამ შემთხვევაში ხდება მთელი არასამთავრობო ორგანიზაციების, ну, კონსხეშა თუ ვინ არის განსხვავებულაზე სიამოვნებით მოვისმენ, იქ უბრალოდ არ მომისმენი, ამიტომ თავსვაძლე უფლებას რო თქვა, რომ მათი სახელით ხდება, ძირითადად აი ცნობილი არასამთავრობო ორგანიზაციების სახელით, და თან სრულიად აი ესეთი არასაჯარო განხილვებით, ანუ ამაზე დისკუსია არ მიდის. დაჟე თქვი აი ვიდეო ჩავწერე, რომ მათ შორის აი მინდა რომ შენ მოიწვიო ხალხი და ამიხსნან რა ფიზიკურად, ხო გვაინტერესებს, წარმოიდგინე რომ რავი ამ ქვეყანაში აა შენ ხალი არ ახარ, მაგრამ ხო შეგიძლია რომ წარმოიდგინო შენ რო იყო პირობითად და შენ რო გეხებოდეს კვოტით შესვლა სადღაც და ისედაც იცი რომ უნდა შეხვიდე კაცო, ანუ რავი ხალი რო ხარ იმიტომ კი არა შესვლა გინდა საქმე გასაკეთებელი. ამ დროს ვიღაცას აძლევ თქმის საშუალებას, ეძლევა საშუალება რომ შენ გითხას კვოტით გასული. მართლა. ხო და აი ეს პროცესი რო დაგვანახონ, ანუ არგუმენტაცია რა არის და საჯარო გახდეს, მე მგონია რომ საინტერესო იქნება. მადლობა იაგო, ახლა უკვე გვაინტერესებს ჩვენ შიგნით გილჩი რა გეგმები გვაქვს ზოგადად. ჩვენ როგორ უნდა ფორმირდეთ, როგორ უნდა დავიწყოთ უკვე მუშაობა, ჩვენ როგორ დავუბრუნდეთ რეჟიმს, იმიტომ რომ ხა ეს კორონავირუს ჩვენზე მეტად ნაკლებად, ჩვენზე მეტად არავინ არ აკრიტიკებდა ზოგადად იმ ნაბიჯებსაც ითქმებოდა. მაგრამ ნუ ჩვენც მოგვიწია რაღაცნაირად, ხო აი მარტივად რო თქვა ტრანსპორტიც კი არის შეზღუდულიყო და ოფისამდე მოსვლა მიჭირდა მე და ჩვენს პარტიის მოქმედება და ცხადია აისახება ხო მუშაობათაც ამ პრაგმატულად რო ვისაუბრო. აა ჩვენ რო უნდა დავიწყოთ რაღაცნაირად ფორმაში შესვლა და ჩვენ საკუთარი აჯენდის შექმნა. ბიჭო, ანუ ახლა ამაზე ვსაუბრობთ იდეაში და მე როგორც საბოლოო გადაწყვეტილება ის არ შემეძლია თქვა, მაგრამ მე შემეძლია მოსაზრებები, რომელიც მე მაქვს პირობითად და რასაც მე უჭერ მხარს ამ წუთას ეგ თქვა კიდჩი შიგნით. მე მგონია რომ ჩვენ აი როგორც ფეხბურთში ახაც გუნდი უნდა დავასახელოთ. ანუ თქვათ რომ რავი აი გირჩი ამ გუნდით თამაშობს. ყველას თავისი ადგილი აქვს, ზოგს რავი სიაში, ზოგს ტელევიზიაში, ზოგს რაღაც ამ საარჩევნო კამპანიაში კონკრეტული კანდიდატების ან სადღაც, მაგრამ გასაგები რომ იყოს თამაში, ანუ ჩვენი გულშემატკივრებისთვის. პორტალი, ანუ თამაში მიდის პორტალზე. ზოგადად ჩვენ არჩევნების მოგების ერთადერთი შანსი მე რაც არჩევნებში მივიღე მონაწილეობა, ანუ როგორც აქტიურმა მონაწილემ, ანუ ზურას არჩევნები იყო ერთი პირველი, როდესაც ესეთი მეტ შედეგს ველოდით და ნაკლები მივიღეთ და დაგვაფიქრა რაღაც თვალსაზრისით, და მეორე იყო საბოს არჩევნები, რომელშიც რავი ახლა იქ თუ 2 მივიღეთ, იქ 5 მივიღეთ, მაგრამ აქაც მეტს ველოდით და მე ეგეც წაგება მგონია და თქვი კიდეც რომ წავაგეთ არჩევნებით, ხო? იმიტომ კი არა რომ სიტყვაზე მოგებას ფიქრობდით რომ კანდიდატი არა, უბრალოდ 5%-ზე მეტი გვინდოდა, ხო? ჩადებული ენერგიაც მათ შორის, ხო, მათ შორის პროპორციული, ხო? კი, არისო პროპორციული. ხო და რაც ამან გვაჩვენა ამ ორ არჩევნებს არის ის რომ არჩევნები რატო წავაგეთ? იმიტომ კი არა რომ სიტყვაზე არჩევნებში რაღაცა ჩვენს მხარდამჭერებს დააკლდათ რაღაცა ისა რა ქვია ჟინი რო სიტყვაზე იმას საბოს გაემარჯვა. არა, სხვაგან სხვანაირად მუშაობს ეს სისტემა. ანუ მართლა ხო მოვისმინეთ საარჩევნო უბნების წინ რო რაღაცა 5 საათზე როგორ რეკავდნენ კოორდინატორები, მანქანა გამოგიგზავნო ბაზარი რო იყო რა, ანუ მოდი რა გეხვეწები არჩევნებზე, მანქანას გამოგიგზავნი. აი ამ დონეზე რო ქონდათ დაორგანიზებული როგორც ხელისუფლებას, ისე ოპოზიციას. ხო, ცალკე პროფესია და სპორტი როა. ხო, ცალკე სპორტი როა არჩევნების მოგება, ეს არის რაღაცა რაღაც ესეთ ბიუროკრატიის რაღაცა ფორმა, რითაც შენ უზრუნველყოფ ანუ იმ ადამიანების, ვისაც რამე ფორმით აი პოლიტიკა შეიძლება საერთოდ არ აინტერესებდეს, მაგრამ 20 ლარს რომ მიცემ ან 50-ს ანას გააჩნია ხოლმე რამდენს ჩაასხამ იმის მიხედვით, იმათი მოყვანა რომ შეგიძლია არჩევნებზე. ჩვენ ხა ეს ხო არ შეგვიძლია ამ ფორმით ფიზიკურად. ამიტომ ჩვენთვის ეს ყველაფერი არის, ჩვენ მანამდე უნდა აღვრიცხოთ ადამიანები ჩვენ პორტალზე, რომელიც ხარს დაგვიჭერენ და ამათ უნდა მოუნდეთ ის რომ ჩვენი რეგისტრებული მხარდაჭერები იყვნენ. ანუ ჩვენ მხოლოდ ასე შეგვიძლია ჩემი აზრით წინააღმდეგობის გაწევა ამ საარჩევნო მანქანაზე, რომ ჩვენ თვითონ ერთმანეთი დავინახოთ ჩვენს პორტალზე და ამის რეგისტრაცია ამის ორგანიზება უნდა შევძლოთ ყველამ, პოლიტიკოსებმა პირველ რიგში, ანუ სიტყვაზე მომავალმა პოლიტიკოსებმა. ხა შენ ამ თვალსაზრისით მომავალ პოლიტიკოსად ითვლები, იმიტომ რომ აგიკძალეს იმაში რა ქვია არჩევნებში მონაწილეობა მომავალ პოლიტიკოსებმა, მაგრამ ყველას წარმატება გაიზომოს ადამიანების ან ხარდამჭერების რეგისტრაციით პორტალზე. ანუ პირობითად მე როგორც
პოლიტიკოსის მიზანი იყოს ბევრი მხარდამჭერი დავირეგისტრირო პორტალზე, რომ რომელიც მეცოდინა, რომელსაც მე შევძლებ კომუნიკაციას, გავგზავნი პირობითად მეილს ან რავი, სალაპარაკო ის მექნება, რა ქვია, ადგილი მექნება პორტალზე რეგისტრირებულ მხარდამჭერებისთვის და თან შემეძლება, რომ არჩევნების დღეს ვთხოვო მოსვლა. თუ აქამდე მოვიდნენ, აი რაღაცა გააკეთეს ჩემთვის, ხო დარეგისტრირდნენ სადღაც. თავიანთი ჯედებით ხარი დამიჭირეს. ან არ დამიჭირეს, მაგრამ დარეგისტრირდნენ, იმიტომ რომ ნებისმიერ თუნდაც ჯაფარას დაეჭირათ, ზუსტად იგივე ხდება. ანუ ბარემ მათთვის ხო ბევრად უფრო მარტივია ადგომა და ხალისით გაკეთება არჩევნებზე მისვლის. ანუ ჩვენ ხო სხვანაირად არ შეგვიძლია მივიყვანოთ, ფულით ვერ მივიყვანოთ. ხალისი უნდა შევქნათ, მაგისი რომ აი რაღაცნაირი ფან გამოწვევა იყოს, რომ არჩევნებზე მიხვიდე და გირჩ ხარი დაუჭირო, რომ გირჩი იყოს პარლამენტში. აი მინიმუმ ახლა რო გირჩი პარლამენტში ყოფილიყო, აი ეს каранტინობა ესე ხო ვერ ჩაივლიდა, ფიზიკურად ესე ვერ ჩაივლიდა. ანუ თავისუფლების ხმა არის მოდა პარლამენტში. თავისუფლე აი მე მაინც თავისუფლების მჯერა, როგორც თავარი იდეისაც თავისუფლების მჯერა და ხარდამჭერიც ის ხალხი მგონია ჩვენი მომავალი ხარდამჭერები, რომელიც იმიტომ დაგიჭერენ ხარს, რომ ეცოდინებათ, რომ თავისუფლებას დაიცავ პარლამენტში. შეიძლება არ ჯეროდეს თავისუფლების ისე, როგორც ჩვენ გჯერა, რაღაცნაირად ჯეროდეს, რაღაცნაირად არ ჯეროდეს, მაგრამ ახლა რო გასაგებია, რომ ნებისმიერ შემთხვევაში, როგორც არ უნდა გჯეროდეს, პარლამენტში რო თავისუფლების ხმა ისმის, ანუ თავრობა რო თავისუფლების ხმით გელაპარაკება, ბევრად უკეთესია, ვიდრე ისე, როგორც ახლა გელაპარაკება. მადლობა იაკო, ძალიან დიდი, რომ ჩემთან მოხვედი და დიაში ასენად შემაჭიდებ ხოლმე შიგნით, ხა ეს გავს დინებები რა არის და რაზე არის თავი ისეთი დისკუსები. ხო, ნუ იმედი მაქვს, კი ჩვენცენდელა უფრო და უფრო მოვიქოქებით, მათ შორის ის პოლიტიკოსებისაც ხავ საუბრობთ, ხო, ნუ შენზე აღარ მაქვს საუბარი ზურაზე. ისინიც უფრო მეტ პასუხისგებლობას იგრძნობენ, იმიტომ რომ მართლა გადამწყვეტი არჩევნები. სია გვაქვს დასაკომპლექტებელი, სია საკომპლექტებს, მე არ ვაკომპლექტებ, ხო იცი რომ არ ვაკომპლექტებ. ჯაფარ არა კომპლექტებს, ვახوار არავინ არა კომპლექტებს, აკომპლექტებს ჯედების ფლობელები და რავი ადამიანებს თხოვრო, თხოვრა იდეაში ვაჩვენებ გზას. გირჩი როგორ ხდება პოლიტიკოსობის მიღწევა, რეგისტრირდები პოლიტიკოსად და თხოვ ადამიანებს, რომელსაც ეს ჯედები აქვს, ანუ მათ შემოწირულობით გირჩი მათი შეტანილი წვლილის მიხედვით აქვს განსხვავებული ოდენობით, თხოვ ხარდაჭერას. აი ეგ მე მგონია რომ აი ამ თამაშში უნდა შემოვიტყუოთ ესეთ ესე რომ ვთქვათ ახალი ადამიანები, ახალი ადამიანები, რომელსაც აინტერესებს ესეთ ჯანსაღი merit based პოლიტიკა. კი, ნუ გირჩი ხა როგორც მე იმაში არ მეპარება მე რომ პარლამენტში იქნება. პოლიტიკოსების როლი უფრო და უფრო მეტად გაიზრდება, არ აქვს მნიშვნელობა ხო შენ რო ხო პარლამენტში იქნები, მათ შორის ეს ჩემს როგორც პოლიტიკოსის ბერკეტებსაც ცდის, როგორც ოთრე კოპერიტის თქვა და ჩემს უშუალო ინტერესია, რომ მათ შორის ჩემი პირად თქვა პოლიტიკოსის როგორც ასეთი პროფესიას რო შეხედო ამის კარიერისთვის, ანუ გირჩი აღება მეტად ფართოდ მოხდეს დღეს პარლამენტში, ამიტომაც ხო ყველა ადამიანისთვის პოლიტიკოსობა უნდა გირჩის გავლით, ამიდეს ასე პატეს ჩვენს უნდა რომ გაავრცელოს და პასუხისგებლობას იღებს და ხაცნე ჩვენთან დაფიქსირებულია როგორც პოლიტიკოსი, ამ არჩევნებში უნდა მიიღოს რაღაცნაირად ძალიან დიდი მონაწილეობა, რა ფორმითაც მას შეუძლია. არა აქვს მნიშვნელობა რამდენიც შევად, რაც მეტი უკეთეს, უბრალოდ მაგ გესმოდეს რომ რაღაც 30-ე რო იყო პოლიტიკოსი, ვინც თვითოვლი შესული გირჩელი ნიშნავს, რომ შენც პარლამენტში ხარ და ცხადია შენ როგორც პოლიტიკოსი, შენთვისაც ძალიან დიდი ფართო კარები იღება. მოკლედ მადლობა იაკო, ჩემთან მადლობა, ჩვენს მაყურებელს, ვინც გიყურა, მეგობრებო, მე დაგემშვიდობებით დროებით.